Vinaidan, amodenime dreshi, sakartvelos parlamenti gaagzelebs mushaobas sagazapkhulo sesiis formatshi, saqiro chavtvalet dres shekvedrodit da gvesaobra im sakitkhebze, romelis tkvens interesis imsakhurebs saparlamento sakmianobis formatshi. Akve minda gamtsnot, rom chven gegmavt mzgavsi shekvedrebi upro regularulat chavatarot, davitsqot or qvirashi ertkhel shekvedrit, tu ar ikneba sakmaris imzatval. Ideea uprochirea ce a putut holme, vinaidan, el își plăvise aurma din levi surtiertova media asta nesarizale, nici nu l-au slăveli, Moulena, nici nu l-au ani sazogadu ebistuis, am nici nu l-au ani politicos ebistuis, rata, am și hodrevit ca un claudet, im și sa heli suplevo viruseps, romelic, mai la heli suplevas emucreba holme, rogorica. Ceșmarele te baze monopolii, iluzii, scacena, an, frazebi, rom, saciruva, da, cargia, da, muki, da, beli media, da, sa samartlo, ma gram, ma șem de grața, ki trebuie gada, ce deba. Da, se șem de. Sahel supleo virusebi, arsebops, uela, kweanaši, uela, sahem cipoši, am to, ma tangam klavebi, se te istoric za, metigam čuraloba, metigia oba, da, drouli, da, ma copileba, sa zogadoebi, se interesi, sa matoim sakitese. Amitom. Mă moclet mi-am ochilau, im teme psakit hepsromel, ciuen or rigareșe sesiaze ganuichilet parlamentci, ta și am dgom sa tvaru pascot, cuen skit heps nebismir temaze. Piruelicși, ciuen meore mosmeni tavasule, tu tvartul obis codexis can hilva, rad umnișuanu anesi documentia, ta tu tvartul obis reformistuis, sam artlevului bazis momzade bagadam spet etapze gadavida. Ჩვენი გეგმით თებერვლის შუარიცხვებისთვის კოდექსზე მუშაობა იქნება დასრულებული და იგი გადაეცემა პრეზიდენტს ხელმოსაწერად. ამან მოგცა ჩვენ საშუალება წინ წაგვეწია საარჩევნო კოდექსზე მუშაობის მიმართულებითაც, ვინაიდან თვითმართველობის საკითხების დაზუსტების შემდეგ უკვე არჩევნების სისტემა, წესი და პირობების განხილვა განსაზღვრა უფრო ადეკვატური იყო და Zviat zi ziguri schemzgoan lobit mamușave interfracțiul majgupma, ucue ortu sami, ortrian și hodra ceatara, ki deverti gegmeba, da, uahloe seti cu rizgan maluba și ucue velit, saca non deblo, tsulebe bis pormit, formulirebul, saki trebs, romelic ușualo, tu tvartolo bis arcevenum seheba. Tumca rogorț adrets, tu tvartolo bis saki trebis garda, ela scoa dan arcen sa arcevenu saki trebze, interfracțiului grupi, ca agzeleps mușeaobas. Tuit partul lobis teme big, vindarom, tebervalși, da vas rulot. S-a zugat de obrim, au trebuit să mergem să apcio sta complexe bis procesi, spirveli etapi da srulda. S-a zugat ce în verșe odzelit, să mergem să apcio scoela ceuris arceva parlamentci, scridan otri, să mergem să apcio ceuri și aircea. Este nici naus, imas rom, uahluez trebuie Cam o ați adept ahal concurs, romelmat, n-am obținut să șoale basa, am eu să abcios, să bolo, da complecte bis. Am asumat și este proces, și s-a cumat. Hmauria na țari marta mea vitodi, ca să cu trebuit misi meore etapi, rodesat sa concursă comisia da asrula candidate bi șerceva, da candidate bi parlament scadaeța, și am dgomi etapistuis. Mă mint dacă la ceva se norom, să merg să abcios, da complexe bis, procesis dat scriba, mă cred că nu nit, ca toale sine buli, Ian Ridan, ce în Parlament va, sa Parlamentul umbrau le sobam, ca toale sine tra, sa zuga de urmă, auți prevel și ar se buli vitareba, ca da auți pitet, tot au pro adre, da daci care buli te împiți, ta gură ca gură te vine, e sacme. Amitom și evi dacă nu și țule bebi, da am daci care buli te împiți, mușeau bis proces și, ჩვენ მხოლოდ ნახევარი წევრების დავაკომპლექტეთ. Რატომ მოხდა ეს კითხვა ხშირად ისმის? Პირველი, დაირღვა თუ არა კანონის მოთხოვნები. Ამ საკითხზე სრული პასუხისგებლობით ვაცხადებ. Კანონის არც ერთი მოთხოვნა არ დარღვეულა. ყველა პროცესი ჩატარდა კანონით დადგენილ ვადებში, ყველა სუბიექტს ჰქონდა კანონით მინიჭებული უფლებები და ვალდებულებები. Მაგრამ თავად კანონშივე იყო ის მექანიზმი, რომ თუ ვერ მოხერხდა ვაკანტურ თანამდებობებზე საბჭოს წევრთა არჩევა, მაშინ ცხადდება ახალი კონკურსი.
tu ver moherhda, rodis sheileba da ver moherhebuliqo meosamero sabchos tsevta archeva. Pirveli tu ar ikneboda aplikatsiebi. Unebrivia komisia veravis ver shearcheuda da ver gamoagzavinda parlamentshi. Meore tu komisia ver shearcheuda aplikantta shoris tito adgilze sam kandidaturas. Mașin, ese igi verda komplektdeboda sabcho. Mesame tu komisia tsarmoadgenda șerceul candidateps, magram meore etapze, șemcevi subiectebi, sahahodam celi, uravle subam cireso, bacari sumale sabcho, ver arcevnen matgan sasul candidateps. Am șemt hoist verda complexe boda sabcho bolonde. Mehute, tu quella quella persi arcevna, magram parlamenti, sabolo jamshi, șetavazebul candidateps, arda ucerdam hars, pirvel turși da meore turși. Asta e minimum, huti, șemt hoiva isetic, anul negatualist sinebuli, rodesat, șesa zlua, vacanturi, adgili culau dar ce vacanturi. Da, am proces și schoada schoa, mizeze bizgamo, ai am hutidan schoada schoa, factore bizgamo, mi vedet, ce nici de girat mi vedet. Și el a tuara procesul pro compacturat, da, efecturat armartulico. Alba ce aici le boda, tu tavidan ve ce în canon și gavitoale sinebdit, egrețo de bul, ci huri situație bizcan, camusaulis, specialul mecanism. Magalitat, tu romelime subiecti, ver midis arceva namde, anu, ver șeger, dar romelime candidat zeron, arut ginos parlament, așa și eleba, e supleva, gada e cescoa subiect. Vara e subiecti, ai zulu, da aval de bulo, un țire sobatu, un raule sobatu, acele sunt aule sabciot. Rom, arașe în auțile blatunda șeger de vin, meze, amis mecanisme arase, obsac și eleba, cu scolot motivație. Rom, ciobia șef gerdet, torem, mașine, scota și el va sus cu avides. Magali s-o am obrogorț, am a cihuri situație, evident, gamu sau lis ce s-a zlover sebi. Am tema ze, am desimit-o sau obrobrom, vici interesi didia, cu ea nici gintat, cu ea nici garetat, bolu moment și ce ea nici sitzkim nahetrom, mțire sobam, sruliat, ce mi-a zis, ca umar trebeli, politicul în abigi gadat garodesat, absolutul a dat sunebuli, o coelarom, iskaval dirat, ca nu se si hocanon, ismothon, sa darul ce e, magram, ce se nautis, tas mi survilit, roai, pa umravle soba, ghiuki de uar sa mov, suin meze, es cartis ca tamaș ta se uthat, aș vrea să scanon și salsa hațeri, iar un parlament se cer și uzlem, holo de etican de tu sfarda cere. Calbaton Javașul, sfarsu cer, da, minimum o trei seti parlament se vrea, nu-l zvanam de sfarsu cer, da, hel, harda cereze. Doa de bida se șemdec. Poglet, progurs posalod ne liro, s-a zis că doi rafta dacă și vorba mobile ne mami, iro politicuri, tatui toada elferi. Da, mi se pare că dacă în dacă da odgat, ce-am domin la bige bida, da vas rulot, es procesi, raceleba, strafat, ca să stau aflobit pe nahevari, da ce deba, treidan, albat. S-a gazapulo sesia ze, ce în gheu e kneba, nici nu l-am anisat cât trebuie, velit taurobidan. S-a samotlu reformis, meore talvis pachet, romelic justiției sa ministros, da, schwauc trebuie, bismonacile obit, tamușe obit bolo, stadia zia, tad zaliam nici nu l-am anisat stimuli mie cema, s-a samotlu sistema și climatis ca gen sa rebas, o să mă arătă da mult de blubi zrdas, da, tavat sa mă arătă lubi efectul lubi zrdas, da, am egrețo de bun meore de talgas reforme bis, parlamenti elis, taurobi scanda, ce n-am as imediat male da vas rulet. Am as obașim inda haziga usaimas, rom parlamenti apireps, cațilebi tu proactivuri roli tamașos sa bugeto procesi. Este aici treba să gazopulo sesiis adreuli etapi dan ve. Pogă să ne bat sa bugetul procesi, sa canonit ca țerili procesi, romelic, am asrobel structureps, parlament stavis rol stat gils acutuneps, parlament is fridan, ce un tlit, ce un movale obat, te sari ce un constituțiu al de buleba, rom meti, dahmareba, am ucinut, am asrobel helisuflebas, sa bugetul procesului, da, ce anim, da, dahmare bis, mecanisme bi da berkete bi a meti da efecturi controli mim dinare sa bugetul harjebze,
და მეტი მონაწილეობა მომავალი წლის ბიუჯეტის დაგეგმვაში და იმ პრიორიტეტების განსაზღვრაში, რაც ქვეყანას აქვს. Ამ მიმართულებით ჩვენ უკვე თებერვლის ბოლოდან დავიწყებთ აქტიურ საქმიანობას. Სერიოზული მოვლენა გველის ჩვენ წინ თვითმართველობის არჩევნების სახით და თვითმართველობის არჩევნებს დაჭირდება სათანადო უზრუნველყოფა არ შესაძლო არა მხოლოდ საარჩევნო კოდექსის დონეზე. Ამიტომ პარლამენტმა თებერვალ-მარტის განმავლობაში თავისი საქმე უნდა გააკეთოს ამ მიმართულებით. ყველას გესმის, რომ თვითმართველობის არჩევნები იქნება უფრო საპასუხისმგებლო სტანდარტების დაცვის თვალსაზრისით, საორგანიზაციო სამუშაოების ჩატარების თვალსაზრისით, ვიდრე იყო საპრეზიდენტო არჩევნები. Იმ უბრალო მიზეზის გამო, რომ თვითმართველობის არჩევნებში ათასობით კანდიდატი იქნება ჩართული და ათასობით კანდიდატს 10000-ობით ხარდამჭერი ეყოლება, რომელთა ინტერესები უმეტეს შემთხვევაში იქნება კონკურენციაში და არა თანხვედრაში. Ამიტომ ჩვენ ქვეყანა, ახალი ხელმთავრობა, ხელისუფლება რეალურ გამოცდას დემოკრატიულობაზე ვაბარებთ სწორედ მაისში. Სექტემბერში ჩვენ და ამ გასულ საპრეზიდენტო არჩევნებზე ჩვენ დავამტკიცეთ რა გვინდა, როგორი არჩევნები გვინდა, ახლა ადგილობრივ არჩევნებზე უნდა დავამტკიცოთ, რომ ჩვენ ეს შეგვიძლია რთულ პირობებშიც და არა ისეთ პირობებში, როგორც საპრეზიდენტო არჩევნების დროს იყო, თუმცა სირთულეები იქაც ძალიან ბევრი იყო და სახელისუფლებო სისტემამ თავისი ახალი და უკეთესი სახე, მე მგონი, სათანადო წარმოაჩინა. Და ბოლოს, ყველაზე მნიშვნელოვანი თემა, რითიც იქნება დაკავებული პარლამენტის ყურადღება, პირადად ჩემი ზრუნვის ნომერი პირველი საგანი, ესაა ევროინტეგრაციის გზაზე გასავლელი პროცესი. ასოცირების ხელშეკრულება საქართველომ ხელი უნდა მოაწეროს რაიმე სერიოზული გართულებების გარეშე. Არა და გართულებებისგან ჯერ დაზღვეული არ ვართ. Ამიტომ ჩვენ ვაცხადებთ, მე პირადად ვაცხადებ, რომ ყველა სხვა საკითხი, ყველა სხვა პოლიტიკური ინტერესი, თუ ყველა სხვა თემის მნიშვნელობა განპირობებული იქნება აი ამ კონკრეტულ საკითხთან მიმართებაში. Და ყველა ღონე უნდა ვიხმაროთ ყველამ, მოვიკრიბოთ ნებისყოფაც, გამძლეობაც, ზოგჯერ თმენის უნარიც, იმისთვის, რომ ქვეყანა წარმატებით დაასრულოს ეს პროცესი და მოვაწეროთ ხელი ასოცირების ხელშეკრულებაზე და შევასრულოთ ყველა ის საქმე, რომელიც ჩვენი გასაკეთებელია და არა სხვისი. ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი ამოცანა საგაზაფხულო სესიისთვის პარლამენტის მუშაობაში და მე დარწმუნებული ვარ, რომ ყველა სათანადო გაგებით მოეკიდებით ამ პროცესს. Ბევრი თემა, ბევრი საკითხი, ბევრი საჭირბო როტო მათ შორის, შესაძლოა მათი დრო მოვიდეს აი მას შემდეგ, როდესაც ჩვენ ყველა ერთად ერთგუნდად შეკრული შევძლებთ ხელშეკრულებაზე ხელმოწერას და ამ პროცესის შეუქცევადობის უზრუნველყოფას. Მანამდე შეიძლება ბევრმა საკითხმა და თემამ ცოტა მოითმინოს. დიდი მადლობა. მოგესალმებით, ტელეკომპანია მაესტრო თამარი ლურიძე. თქვენ ახსენეთ, რომ უახლოეს დღეებში გამოცხადება კონკურსი საზოგადოებრივი მაუწყებლის საბჭოს წევრების შესაცვლელად. შეცვლით თუ არა ცხრაკაციან კომისიას, მით უმეტეს, რომ ისინი შესაძლოა თავად აღარ ჩაერთონ ხელმეორედ ამ პროცესში და რით ახსნით ნინია კაკაბაძის და გელაძისთვის პირო კენჭისყრაზე ქართული ოცნების დეპუტატების მხარდაჭერას, რამდენიმე დეპუტატის და მეორე კენჭისყრაზე, ასე ვთქვათ, მათთვის ხმის არ მიცემას. ამასთან დაკავშირებით არასამთავრობო ორგანიზაციებს და ოპოზიციას შენიშვნები ჰქონდათ, რომ შესაძლოა ეს იყოს პოლიტიკური ნაბიჯი და პოლიტიკური გავლენის მცდელობა. მადლობა. პირველ რიგში, საკონკურსო კომისია, ეს არის მოცემული კონკურსისთვის შექმნილი და არა მუდმივი მოქმედი ორგანო. Მე ამ დღეებში თხოვ კომისიის წევრებს და მექნება მათთან შეხვედრა აუცილებლად.
პირველ რიგში იმისთვის, რომ მადლობა უთხრამათ ძალიან სერიოზული საქმიანობისთვის, რაც მათ ძალიან მოკლე დროში გაწიეს. ამასობაში მე მათი მოსაზრებებიც მაინტერესებს შემდგომი მუშაობისთვის, იმიტომ რომ პროცესი გრძელდება. Მაგრამ ამას ხალხს უსვამრობ, კომისია შექმნილი იყო ამ კონკრეტული კონკურსისთვის, ეს არ არის მუდმივი მოქმედი ორგანო. Შესაბამისად, ახალ კომისიის შექმნისას იგივე პირები იქნებიან თუ არა შეთავაზებული პარლამენტისთვის, ან მათ ექნება თუ არა ამის სურვილი, ეს არის ძალიან ინდივიდუალური საკითხი. Დღეს აქამდე მოქმედი კომისიის წევრების მხრიდან გადასაწყვეტით, პარლამენტის თავმჯდომარის მხრიდან, რომელსაც ფორმალურად ეს უფლება თუ მოვალეობა აქვს, რომ პარლამენტს შეთავაზოს კომისიის კანდიდატურები, და ასევე იმ სუბიექტების მხრიდან, რომლებთან კონსულტაციის გარეშეც პარლამენტის თავმჯდომარე არ და ვერ შექმნის ამ ცხრაკაციან გუნდს და შესთავაზებს პარლამენტს. პროცესი, რომელიც ჩვენ მე პირადად გავიარე ამ მოქმედი ცხრაკაციანი კომისიის შერჩევის დროს, გავივლი იმავე პროცესს. ცხადია, მაქვს ჩემი აზრები, მაგრამ უნდა მქონდეს ასევე აზრები იმ ხალხის, ვინც პროცესში ჩართულია, სუბიექტების, და ეს ასე იყო ამ კომისიის შერჩევის დროსაც. მე მქონდა კონსულტაციები სახალხო დამცველთანაც, აჭარის უმაღლეს საბჭოსთანაც, უმცირესობასთანაც და უმრავლესობასთანაც. და ეს ცხრა კაცი შეირჩა ამ კონსულტაციების შედეგად, იგივე მოხდება შემდგომში. რაც შეეხება სხვადასხვა კენჭისყრის დროს პარლამენტის წევრთა სხვადასხვა გადაწყვეტილებას, ეს არის აბსოლუტურად ჩვეულებრივი და ნორმალური მოვლენა პარლამენტში. Ისევე როგორც მაგალითად მე მომესმა ასეთი შეფასებებიც, რომ აი პარლამენტმა ერთხელ ხო უარი უთხრა ვიღაცას და მეორედ რაღაცას თავაზობს წარმოდგენის სუბიექტი. Ანუ ეს ხომ არ არის უპატივცემლობა პარლამენტის მიმართ? ამ პარლამენტმა თუ არ დაამტკიცა რომელიმე სუბიექტის წარმოდგენილი კანდიდატურა, ეს ხომ არ არის უპატივცემლობა იმ კანდიდატურის მიმართ? Მე ყველას ვთხოვდი, რომ ასეთი ზედაპირული მსჯელობით, ნუ გამოვიტანთ დასკვნებს. Პირველი, პარლამენტმა თავის მიღებულ კანონში ჩაწერა, რომ ერთ და იგივე პირის წარმოდგენა ორჯერ შეიძლებოდა, ამიტომ აქ არანაირი უხერხულობა და არანაირი უპატივცემლობა არ არის, თუ სუბიექტი წარმოადგენს იმავე კანდიდატს. მეორე მხრივ, პარლამენტს და პარლამენტის თითოეულ წევრს ასევე აქვს უფლება თითოეული წარმოდგენილი კანდიდატს ერთხელ წარმოადგენოს, თუ ორჯერ, თუ სამჯერ, დაუჭიროს მხარი ან არ დაუჭიროს მხარი. ესეც ჩვეულებრივი და ბუნებრივი მოვლენაა. ამასთანავე, ასევე ზედაპირულად არ უნდა მივდგეთ საპარლამენტო ცხოვრებას და უნდა დავინახოთ ერთი რამ. პარლამენტში არიან პარლამენტის წევრები, რომლებიც ინდივიდუალურად აგებენ პასუხს თავის გადაწყვეტილებაზე, მაგრამ ამასობაში პარლამენტის წევრები წარმოადგენენ კონკრეტულ პოლიტიკურ გუნდებს. მათი უმრავლესობა, თუმცა ყავს ერთი ორი პარლამენტის წევრი, რომელიც არ არის არასად გაერთიანებული და ის თქვათ სრულიად თავისუფალია თავის გადაწყვეტილებებში. პოლიტიკური გუნდის წევრობა კი ნიშნავს იმას, რომ შესაძლოა პარლამენტის წევრი, ჩემით დაწყებული, აღმოჩნდეს იმ ვითარებაში, რომ თუ განსახილველ ა საკითხზე არ გავითვალისწინე ჩემი კოლეგების შეხედულება, მაშინ ისინი არაპირებენ განსახილველ ბ საკითხზე გაითვალისწინონ ჩემი მოსაზრებები. ეს ასეა ყველა პარლამენტში მსოფლიოში. ეს ასეა საქართველოს პარლამენტშიც. სხვანაირად შეიძლება ამის თქმა. არსებობს საკითხები, როდესაც პოლიტიკური გუნდი აცხადებს თავისუფალ კენჭისყრას, ანუ ამბობს, რომ ეს ის საკითხია, რომელზეც მოდი ყველამ ისე გადავწყვიტოთ, როგორც მიგვაჩნია სწორად, და არის საკითხები, რომელშიც სავალდებულო კენჭისყრა ცხადდება. სავალდებულო კენჭისყრა, იმიტომ რომ თუ ეს ასე არ მოხდა, მაშინ ვიღებთ ყველაზე უარეს შედეგს. საერთოდ ვერ ვიღებთ გადაწყვეტილებას ვერაფერზე. პარლამენტი, ეს არის პოლიტიკური სტრუქტურა და ეს არ არის მხოლოდ აი მოსამართლესავით პარლამენტის წევრს არ უწერია კანონში და კონსტიტუციაში, რომ გადაწყვეტილება უნდა მიიღოს მხოლოდ კანონის და საკუთარი სინდისის კარნახით. პარლამენტის წევრი თუ ასე მოიქცევა, ეს აღარ არის პარლამენტის წევრი საკუთარი სინდისით და კანონით. პარლამენტის წევრი იძულებული და ვალდებულია გაითვალისწინოს სხვა პარლამენტის წევრის განწყობა და მისი დამოკიდებულება და მისი სინდისი და მისი ხედვა და ასე შემდეგ. ამასობაში პარლამენტი არ არის ერთი გადაწყვეტილებისთვის შედგენილი ორგანო. რო აი ახლა მე ამას გადავწყვეტ ასე და მორჩა. ეს არის 4 წლით ქვეყნის სახელმძღვანელოდ, ქვეყნის გასაძღოლად შექმნილი ორგანო. და 4 წლით რო ერთად შეძლონ ადამიანებმა გადაწყვეტილების მიღება,
ეს ადამიანები ვალდებულნი და იძულებულნი არიან გაუწიონ ანგარიში ერთმანეთს. Სხვანაირად ძალიან მარტივად მესამე კენჭის ხრას ცოცვე აღმოჩნდებით ასე რომ პარლამენტი ეს არის იზოლირებული ინდივიდების ერთობა რომელიც ვერასოდეს ვერ მივა ერთნაირ გადაწყვეტილებამდე. Ანუ დავით ჩვენ გვაინტერესებს თქვენი პოზიცია მთავრობის იმ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით რომელიც ითვალისწინებს 4 რელიგიური კონფესიისთვის სახელმწიფო ბიუჯეტიდან დაფინანსების გამოყოფას. პირველ რიგში რას ფიქრობთ და როგორ აფასებთ მთავრობის ამ გადაწყვეტილებას? ასევე არის რამდენიმე საკითხი რომლის დაზუსტებაშიც იქნებ დაგვეხმაროთ. კერძოდ მაინტერესებს რა კრიტერიუმების მიხედვით შეერჩა თქვენი ინფორმაციით აღნიშნული 4 რელიგიური გაერთიანება და რამდენად დამაკმაყოფილებელია მთავრობის არგუმენტი რომ ეს მოხდა იმის შესაბამისად რომ თავის დროზე ისინი დაზარალდნენ საბჭოთა კავშირის პერიოდში. ასევე თუ იცით რა ფორმული და რის მიხედვით დაიანგარიშეს ეს 4 მილიონ ნახევარი ლარი, რომელიც უნდა გამოიყოს ბიუჯეტიდან, ანუ რატო არ არის 7 მილიონი ან 3 მილიონი, ანუ როგორ დათვალეს ეს თანხა? და საკითხი საჭიროებს საბიუჯეტო ცვლილებებსაც. როდი შემოვა სათანადო საბიუჯეტო ცვლილებები პარლამენტში ამ საკითხთან დაკავშირებით? გმადლობთ. Საბიუჯეტო ცვლილებებით დავიწყოთ. Ამ მსგავსი პროექტი პარლამენტში არ შემოსულა და არ გამორიცხავ რომ სულ არ შემოვიდეს, იმიტომ რომ მთავრობას დამტკიცებული ბიუჯეტით აქვს სარეზერვო ფონდი ცნობილი, რომელიც ყველამ ვიცით, რომლის განკარგვა ხდება ხოლმე იმ ტიპის საჭიროებების წარმოშობისას, რომელიც ბიუჯეტის დამტკიცებისას არ იყო გათვალისწინებული. Მე ამას არ ვამბობ, რომ ეს ასე იქნება, მაგრამ მთავრობას აქვს საშუალება ან მოგმართოს საბიუჯეტო ცვლილების წინადადებით, ან სარეზერვო ფონდებიდან განკარგოს აღნიშნული თანხა. თანხის ოდენობა საიდან და როგორ მოვიდა, ამაზე მეც ის ვიცი, რაც თქვენც ალბათ მთავრობის მხრიდან და ჩემთვის ეს ამ შემთხვევაში სრულად დამაკმაყოფილებელი პასუხია, რომ ამჯერად შევძელით ამ თანხის მობილიზება. შესაბამისად, აქ იმდენად თანხის რაოდენობაზე არ არის აქცენტი ამ წუთის მდგომარეობაზე და საერთოდ ამ საქმეში, რამდენადაც პრინციპზე და დამოკიდებულებაზე. Მთავრობამ განაცხადა, რომ საბჭოთა პერიოდში კომუნისტური რეპრესიების დროს დაზარალდა ძალიან ბევრი მოქალაქე და ძალიან ბევრი ინსტიტუტი. თუ ვიცით ყველამ, რომ საბჭოთა სისტემა, კომუნისტური სისტემა პირველ რიგში და ყველაზე უფრო მძაფრად ებრძოდა რელიგიურ ორგანიზაციებს, სწორედ ათეისტური ფილოსოფიიდან გამომდინარე. Და მათთვის ერთნაირად მიუღებელი იყო ნებისმიერი რელიგია და ნებისმიერი მიმდინარეობა ამა თუ იმ რელიგიის. ამიტომ ძალიან დიდი ხანია ეს საკითხი არის მსჯელობის საგანი საქართველოში, რომ იმ პირობებში, როდესაც ქართული მართლმადიდებლური ეკლესია სახელმწიფო ბიუჯეტიდან იღებს გარკვეულ სახსრებს ყოველწლიურად და ამისი კონსტიტუციური საფუძველი, სწორედ საკონსტიტუციო შეთანხმებიდან გამომდინარე, არის იმ ზარალის კომპენსაცია, რომელიც ამ ინსტიტუტმა განიცადა საბჭოთა რეპრესიების დროს და საბჭოთა რეჟიმის დროს, არის სხვა რელიგიური დაწესებულებები, მიმართულებები, რომლებიც ანალოგიური მსხვერპლნი არიან იმ სისტემის. და მთავრობამ ზუსტად ეს გაითვალისწინა, როდესაც მიიღო აღნიშნული გადაწყვეტილება. Როგორც ჩემთვისაა ცნობილი, ამის თაობაზე იყო მსჯელობა და კონსულტაციები როგორც თავად ამ რელიგიური მიმდინარეობების გაერთიანებების წარმომადგენლებთან, ისე საქართველოს საპატრიარქოსთან და უშუალოდ პატრიარქთან. ზოგადად რელიგიური თემები არის ძალიან საფრთხილო, დელიკატური თემები. მე ამ ეტაპზე მთავრობის გადაწყვეტილება და მისი განმარტება სრულად მაკმაყოფილებს და კითხვები არ მაქვს, იმის გათვალისწინებითაც რომ ითქვა შემდეგი, რომ პროცესი გაგრძელდება და თუ რაიმე სხვა კრიტერიუმებით ან სხვა ფაქტების მოხმობით აღმოჩნდება, რომ კომუნისტური რეჟიმის პერიოდში სხვა რელიგიური ორგანიზაციები ასევე დაზარალდნენ, იმ ხარისხით დაზარალდნენ, როგორც აღნიშნული 4, მაშინ მთავრობა მიიღებს დამატებით გადაწყვეტილებებს. Zogadat religiuri შემწყნარებლობის და religiuri თანაარსებობის გარემოს და ესე კლიმატის შესაქმნელად ქვეყანაში მთავრობას უნდა კონდეს გარკვეული სტანდარტები ჩამოყალიბებული,
და მე მგონი დღეს ჩვენ საქმე გვაქვს ამ ერთიანი სტანდარტის შექმნის და ამ სტანდარტის მიხედვით გადაწყვეტილების მიღების მცდელობასთან და მე მინდა წარმატება უსურო მთავრობას ამ მიმართულებით და პირველ რიგში მოქალაქეების განსხვავებული სარწმუნოების მოქალაქეების ურადღებას დაიმსახურებს ალბათ ეს მოვლენა და ჩვენ შევძლებთ ერთიან სამოქალაქო საზოგადოებად ჩამოყალიბებას მიუხედავად ჩვენი განსხვავებული შეხედულებებისა მათ შორის რელიგიურ თემებზე. Teona Managadze 4G, baton David, sagazapul sesia, gaisneba, kutaši od Teberos, tumca, șemot, cum ați zis, cu Bzanetrom, Tbilisi și Octebodi Teberos. Și se zapam sad, gaisneba, da sagazapul sesia, Tbilisi. Vici, tratomer gadmon din Tbilisi Parlament, Roma s-a rucat în naționale, bim har, s-a mai cerdeva sa Constituția Culevi, prognozi tuga, teda kalak și rodi, sta brundeva sa candebul organo, da mi-o rechit homic nema, comitete, bim mușovi tu har, tu cum cum a opilam, s-a holdim, tom gechit hebitro. Ხშირად აქვთ ქორუმის პრობლემა, ბჭყალებში ვიტყვი, დეპუტატებს თხოვლობენ კომიტეტები, ამითავსებენ ფორუმს და ასე წარმართავენ სხდომებს. თუ ხართ კმაყოფილი მათი მუშაობით? Პირველში კმაყოფილი ვარ თქვენი კითხვის დეტალებით, ესე იგი ესწრებით თქვენ თავად კომიტეტის სხდომებს და იცით ეს ტერმინის კი დეპუტატის თხოვება. Ასე რომ თქვენ კმაყოფილი ვარ, რაც შეეხება კომიტეტებით. Umetesobit, კმაყოფილი ვარ და მუშაობენ რაც შეუძლიათ, თუმცა პირობები არის შესაქმნელი კომიტეტებისთვისაც, პლენარული სხდომებისთვისაც. Პლენარულ სხდომაზე გვიჭირს ხოლმე მოხსენებლების მობილიზება. Იმიტომ რომ ნახევარსაათიანი საკითხის გასატანად მინისტრი ან მისი მოადგილე ერთი დღე უნდა იყოს გზაში და ასე შემდეგ, ვიცით როგორ არის. Comitetul de sacomitetul Mosmena, arabi, targanscodul, plenarul scomis, gantavisi procesi, da procedure bit, da, ikat sa ciruam, omsenebel, ikat sa ciruam, ela is corumi, da, se șemdec. A care se erti, țalien seriozul, sa kithi. Rodisat parlamentarism, zev sa ubrot, sa parlamento model zem martuelobis. Mă gândesc că Gaia era ucraina etapă, Rodisac Mokala Kepse, Gonatro, sa parlamentul Martueloba, Nișnau Daimasrom, parlamentul Hteboda, SEI, Gadacot Levis, Mimrevim, Tavarida, parlamentul Sevri. Sa parlamentul Martueloba, Nișnau Simasrom, premier-ministrul Tavaroba Hteba, Tavari, Mokmedi Piri, Sahelus Plevo Sistemași, sa parlamentul Mitokuiarom, Tavaroba, parlamentul Shekmiliada, sa parlamentul Arcemnepšiga, Marjovul Zalistarom, Adinenliada, lideria premierida, Tim Tavaroba, da, Shemnep. Amasobași, am modelși. Parlamentis roli rom satanadot shesruldes chven gvirdeba sakomiteto mushaobashi ai arvitsi 5 jer 10 jer upro gaumjobeseba sakmis da plenarulis khomobis natsitsi sheileba 2 jer sakmarise amochtes anu tavari sakme unda ketebodes sakomiteto doneze იმ დონეზე, სადაც კომიტეტში არიან იმ დარგის სპეციალისტები, ან იმ დარგით განსაკუთრებით დაინტერესებული პარლამენტის წევრები, სხვა დაინტერესებული პირები და იქ იხილება კონკრეტული საკითხები. Პლენარულ სხდომაზე კონკრეტული საკითხების სიღრმისეული განხილვა ეს თითქმის შეუძლებელია. Პლენარულ სხდომაზე უკვე შეჯერებული, განხილული, 10 ჯერ აწონილი, დაწონილი საკითხები უნდა მოვიდეს და იქ საბოლოო გადაწყვეტილება მივიღოთ. Ამიტომ თავარი მიმართულება საპარლამენტო მუშაობის გაუმჯობესების უახლოეს წლებში იქნება საკომიტეტო მუშაობების გაუმჯობესება და ზუსტად ამიტომ რუსთაველზე პარლამენტის შენობაში ნაცვლად ორი დარბაზისა, რომელიც უწინ იყო საკომიტეტო მუშაობისთვის, ხო, სტაჟიანმა ჟურნალისტებმა იცით, ჭავჭავაძის და რესპუბლიკის დარბაზის, ხო, ამ ორ დარბაზს კიდევ ემატება 10 ოთახი. Კომიტეტის თავმჯდომარეების ოთახები რომ იყო უწინ და დიდ ოთახში ერთი წალი კომიტეტის თავმჯდომარე ეჭდა დიდი მაგიდით, ეხლა იმ დიდ ოთახში იქნება ერთი დიდი მაგიდა, რომელიც იქნება აღჭურული მიკროფონებით და გადასატანი ვიდეოკამერებით ასე შემდეგ, რომ თითოეული იმ 10 საკომიტეტო თუ კომიტეტის თავმჯდომარის ყოფილი ოთახიდან თუ ოთახში მოხდეს კომიტეტის სხდომების ჩატარება, იმიტომ რომ ერთდროულად შესაძლოა ბევრმა კომიტეტმა იმუშაოს. Ეს ნიშნავს იმას, რომ საკომიტეტო მოსმენები თითოეულ კანონ პროექტზე იქნება გაცილებით ხანგრძლივი, გაცილებით უკეთ დაგეგმილი, უკეთ ორგანიზებული, მობილიზებული და ასე შემდეგ.
Rosa ჩვენ საუბრობთ Kutaisi მუშაობის სირთულეებზე, მესმის ხოლმე ეს დაიყვანება იქამდე რა ეზარებათ და მე რა მოხდა მაგათაც იარონ. Ახლა ვინც ჩართული ხართ პარლამენტის საქმიანობაში, ხვდებით რომ აქ არ არის ლაპარაკი სიზარმაცეზე და ან სიარულის მხოლოდ რაღაც ხარჯებზე და ასე შემდეგ. Აქ საუბარია იმაზე რომ კომიტეტებიც ვერ მუშაობენ და პარლამენტიც ვერ მუშაობს, იმიტომ რომ ის არის გათიშული საერთო სისტემიდან. Ai გამაგრძელებლით ვართ შეერთებული სახელმწიფო სისტემას. Da, არ ვართ თავად სახელმწიფო სისტემის ნაწილი, რომ ყოველ სიტუაციაში გქონდეს სათანადო კომუნიკაცია. Ამიტომ საკომიტეტო მუშაობის გაძლიერება, გაგრძელება ეს არის პრიორიტეტი. Მე ცოტა გაუსწრებ მოვლენებს და გეტყვით, რომ თებერვლის შუარიცხვებისთვის მოსალოდნელია ძალიან სერიოზული პროექტის დაწყება ევროკავშირთან და გაეროს განვითარების პროგრამასთან ერთად. Ეს არის პარლამენტის განვითარების ხუთწლიანი პროგრამა, რომლის ძირითადი ნაწილი არის სწორედ საკომიტეტო მუშაობის გაუმჯობესება და გაძლიერება. Რაც შეეხება თავად შენობას გადმოსვლას და ასე შემდეგ, პარლამენტის შენობის, რუსთავაძე მდებარე შენობის ტექნიკური აღჭურვის დასრულებისთანავე პარლამენტი დაიწყებს საქმიანობას რუსთაველის შენობაშიც. Ai informit რომ ესე იგი პარლამენტი ფუნქციონირებს მაგ შენობაშიც და თქვენი საქმიანობის ინტერესის 90% დაკმაყოფილდება მაგავე შენობაში. Ეს არის დაკავშირებული გარკვეულ სირთულეებთან. Მე შეკვირდით 90% თქვენი ინტერესი დაკმაყოფილდება 100 ხო არ მითხოვს. Ეს დაკავშირებულია საორგანიზაციო საკითხებთან, სამართლებრივ საკითხებთან, კონსტიტუციურ საკითხებთან. კონსტიტუციურად ეს საკითხი და ეს თემა არ არის მოგვარებული და უახლოეს თვეებში და კვირებში ეს ტექნიკურადაც სხვა ნაციონალური მოძრაობა რომ მოვიდეს და თქვას რომ ესე იგი შეგწოდე ქართველო ხალხო და მზად ვართ მივიღოთ გადაწყვეტილება სწორი, ამ შემთხვევაშიც კი თვეებია საჭირო ცვლილების შესატანად. Მაგრამ კიდევ გიმეორებთ რომ ეს არ იქნება მარტივი თავად პარლამენტში დასაქმებული პირებისთვის, მაგრამ ცხოვრება გახდება გაცილებით მარტივი ჟურნალისტებისთვის, მთავრობისთვის, იმ ხალხისთვის, ვინც დაინტერესებულია პარლამენტის საქმიანობით, პარლამენტის თანამშრომელთა თუ პარლამენტის წევრთა ნაწილს. მოგვიწევს დამატებით სირთულეებთან გამკლავება, მაგრამ მოახერხებთ ამას. იმიტომ რომ ეს ჭირდება იმ საქმეს, რომელსაც მემსახურებით. Მაგალითად, პარლამენტში თვეში ერთხელ სამთავრობო საათია ჩასატარებელი. Კანონში წერია, რეგლამენტში წერია. Ეს რას ნიშნავს, რომ მთავრობის წევრები სტუმრობენ პარლამენტს იმ დღეს და ხდება გარკვეული საკითხების განხილვა. Ამ შემთხვევაში ჩვენ ეს რო გავაკეთოთ, მთავრობა წყობიდან უნდა გამოიყვანოთ მინიმუმ 3 დღე. Თუ ქუთაისში გავაკეთებთ ამას. Ამიტომ ვერ ვაკეთებთ. Აი თბილისში ეს გაკეთდება რეგულარულად. Და ნახავთ პარლამენტს რეალურად მაშინ ასე ვთქვათ, საქმეში. Და ერთი კითხვა მაქვს ბატონ დავით. პრეზიდენტი უნდა მოვიდეს საგაზაფხულო სესიაზე პარლამენტში. რეგლამენტში წერია, რომ ეს არის პირველი დღე სასესიო კვირის. თქვენ თუ გაქვთ ინფორმაცია გიორგი მარგველაშვილი როდის წარდგება საკანონმდებლო ორგანოს წინაშე წლიური მოხსენება? ესე იგი, ნუ მანანებთ რომ წეღან შეგაკეთ. Იმიტომ რომ რეგლამენტში წერია რომ მოვა პირველ დღეს, ფლადასი არ არის. Რეგლამენტში წერია. Აი ეს მაძიმე, ესე იგი ჯადოსნური სიტყვა როგორც წესი. როგორც წესი. როგორც წესი ნიშნავს იმას რომ ეს ჩანაწერი ასეთი არ უნდა იყოს კანონში. როგორც წესი მოგესალმებით რას ნიშნავს. Მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს რა თქმა უნდა ინსტიტუტი ეს პარლამენტში პრეზიდენტის მოსვლა. Ეს არის საგაზაფხულო სესიის დასაწყისში გათვალისწინებული. Მე ამ წუთში ამ რეგლამენტზე რომ მუშაობდეთ, ნამდვილად არ დავწერდი რომ პირველივე დღეს, იმიტომ რომ სესიის პირველი დღე შესაძლოა იყოს დატვირთული ძალიან ბევრი სხვა საშური თემებითაც გადაწყვეტილება მისაღები და ასე შემდეგ. მაგალითად დავასრულოთ თუ არა თვითმართველობის კოდექსის მიღება პირველ კვირაში სასესიო, თუ მოუსმინოთ პრეზიდენტს მაინც და მაინც პირველ კვირაში. Mașina de sat, iseraz da guia, da, tu te vartul obis codex, mi-e tu codex, iar da vasul, iar sarci un codex, se gămușe obas, veru agzele, tu te vermi cu asbolom de da, es gada, disa, orsam, cu iras, vagept,
Nu, am tipis să aici trebuie să mi dis consultația. Președintele Mătșcanat s-a dat mengoni amastină te țin intensivurat sau obrobt amaze misia administrației sau madgenleptanat. Neșemizle absoluturi dabeci te vedi trătrom președintis camosul parlamentii ședgeba teberul zgal malubași. Magram esik neba pirveli dre tu meore tu mesame sa sesio amaze ciamo calib de vitvara amaze s-a de am cuiris gal malubași cuiris bolomde gatsnobept. Președintim zada amosasulelat, ciuem zaduart mismosasmenat, tshadia karari arana eristeme bila ciarșan kondam dros, magram ai tușualut parlamentis dristes rigidis sașualubas mokcems, magas șevhedaut. Ai, cățat, xarista e hlav. A, radgane sari, ca e replica, davak magopilot, bodis vechti, reglamenti am tasakit xe, vitualis sineps, parlamentis șetahmeba, sunt țire sub amrul sobașoris, președintis gamosla, raformatit, țari marteba. Debate bit, tu practie bis gamosule bit, ase șemdec. Me am tema de smax consultație bi, tilas magalitat, baton macea variantam, fonda sau barim tot, da baton în bacradze, ucire sub lideri, arim copeba sa cartuelo și da, ma sa am tema de ucă gauțuale tazrebi, este serios mai la perie, tat ca dați cleba, imis, china gamom din ele, rod, romel, dres, mohteba, președintis mosmen. Adlo David, Elina Bedori, Bloomberg News. Mai este și aici doamne câteva tușe de leba. Liberty Act-i, albat, icit rom, zalași și evida, mes parlamentis mier, mirebuli, Liberty Act-i, pirueli ianuridan. Anu, ahali, sa prezentul arcenevis, pirueli, șemdec, pirueli ianuridan. Ratum hați, es Liberty Act-i, rodesat, მიღებული იქნა ძალიან დიდი წარმატება, თქვა ასე თქვა სოფლიოში, თქვა საინვესტიციო გარემოებში მოიწონა ეს ლიბერტი აქტი, რომ დაეხმარება საქართველოს ეკონომიკის განვითარებას. Მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ პარლამენტმა რაღაც ახალი კანონები მიიღო, რაც შეეხება მიწის შემოწმებას დაკავშირებით, ასევე სავიზო ასე შემდეგ. ხომ არ გონიათ, რომ ეს შეწინააღმდეგობაში მოვა ერთმანეთთან, ანუ ლიბერტი აქტი და ახალი კანონები და ზოგადად ხო არ იგეგმება ამ ლიბერტი აქტის გადახედვა? Da, თვითონ ასე თქვა ბატონი ვიძინა ივანიშვილის ოფისს. Თქვენ თუ იცოდით ამის შესახებ, მას უკვე კარგახანია, ნუ დეკემბერში ჰქონდა მოქალაქეობა ამდგარი და რატომ არ იქნა ეს ასე თქვა ცნობილი, მაშინ როდესაც ასეთი მისი მოქალაქეობის ჩამორთმევა იყო ერთ-ერთი მთავარი საერთაშორისო სკანდალის მიზეზი. Მადლობა. Ხო. Cătăxbuit, nu am dulat, am cât faza vergi pasucat, rada, atom armoxta, mi-am dulat. Me tawad, de fapt, sustatul vergi, tot ce te cembri, spolodreb, știu, ian, respirul dreb, și magram, minimum, ramodeni, me cuiri, stin, me piradat, picodirom, pas po calakeoba, audga. Tu ai concretul, at romel dres, romel dres, și visi helmoțerit, este documente, ați mai mina hasul, informația, am condamnat, pas audga. Echla, n-am dulat, era pe zgetuit. Echla, este tema, ura, ime, s-a sicilul tema, ara, risvicit. Ucaunoba are revizit, ta samarla confidențială are revizit, sero, ramohtan vinico, da minarico, da media și rodizgavida, n-am dulat ura pe zgetuit, arvici e sambav. La ce heba Liberty Acts, am actis original și boloși rom, și ai nișuna e comițerili, ima stuit snopt, ai Liberty Acti rom, e rom, s-a cartulat și cu el și odzlia tamama tata a mos business-i, ca n-a fost investiție, ca n-a sahat de vikina dabal, da, ola pe. Bolo șenișna roi, comițerli, tu iți noptim șenișna. S-a dat ce țara, vezi pe la peri martali, au un ger, vano sună și eu tahpot, mere adeișul, de mere is, de mere is. Pogled, ra, liberty, acze, mela parakevit, ca sul lui Slevis Ganmolova și s-a cartulat și business, tau și plevis, am istic mamina. Tu ai mela parakevit, chiar, ne sa e tot azogadat. Dar rogor picrop, romeli investori, Ireb da sa investiții, gada scotileba sa cartuelo și business-i dați baze, im acti sa fuzuelze, dar rituale sineb da im realuba sa ce cum cu anași, soret business stand dacă au și revit. Soret ima stand dacă au și revit, tu gezera șultana sa chitri oga sarcovida, adei șultanda, merabi șultanda, sa aca șultanda, se șemdec.
Sahel suplebo elita sculis pomiag, dar romelime concretul pis. Amitom, Liberty Act mara, am emoizida, da, vin emoizida, da, ahla, Liberty Act iromara, ricuenit cu atroșia, da, mi-te arda odivart, amito, da, pt, havinme, ratkonde, sa sjera. La ce e heba dana, ce s-a sakit, heb, concretul, gadat cu atilevs. Magalitad, micis, gaspisebis, temeptan, dacă au și rebul sakit, heb. Ძალიან ცუდია, რომ ეს თემები საქართველოში, ჩვენს ქვეყანაში, იყო მოუგვარებელი და დაურეგულირებელი წლების განმავლობაში, 10 წლეულების განმავლობაში. Საქართველოში ისე განხორციელდა მიწის რეფორმა და ისე დაურიგეთ თავის დროზე, უბედურების შემდეგ, ახალმთავრობას, ომის შემდგომ, სამოქალაქო დაპირისპირების შემდგომ, ჭირდებოდა რაღაცა სერიოზული ნაბიჯი და გახსოვთ როგორ დარიგდა, უბედურს გახსოვს ყოველ შემთხვევაში, 90-იანი წლების დასაწყისში მიწის ნაკვეთები და ასე შემდეგ. Mă შეგახსენებთ მიწის გაყიდვა, გაყიდვა და ამ საკითხებში, ასე ვთქვათ, მეტი ლიბერტი, ანუ მეტი თავისუფლება, როდის შევიდა და რის გამო შევიდა. Წინა ხელისუფლების პოლიტიკის გამო, ანუ წინა ხელისუფლების ქონდა პოლიტიკა, რომ მოდი თავისუფლად გაიყიდოს მიწები? Არა. Საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილების გამო, რომელმაც არაკონსტიტუციურად ცნო შეზღუდვა, რომელიც წინა ხელისუფლების დროსაც არსებობდა. Da, și საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილების გამო, უცებ ქვეყანა აღმოჩნდა იმ რეალობაში, სადაც აღმოჩნდა. Ამიტომ, ხელისუფლება უბრალოდ ვალდებული იყო, ამ საკითხში ძალიან ინტენსიური მუშაობა დაეწყო. Და სანამ მუშაობას დაიწყებდა, გარკვეული მორატორიუმი შემოეღო. Თუმცა, აგერ ერთი თვისი, უკვე დავიწყეთ ჩვენ ამ მორატორიუმის შემცირება და გარკვეულ საკითხებში დაშვებული საბანკო სექტორში და სხვა და ასე შემდეგ. Amitom ჭირდება Liberty Act-ი თქვენი ფიქრა. Ი არსებობს. Ნუ ხა ძალა შევიდა, მაგრამ უბრალოდ მე მაგითო შეგეკითხეთ რა, რომ ჭირდება საერთოდ ხო რა პირას პარლამენტი რომ რაღაც თქვა გადახედოს ამას ან წაიკითხოს, ასე ვთქვათ, განიხილოს ხელახლა რამდენად აი თავისუფლების ქარტიაში ჩვენ შევიტანეთ ცვლილებები და გავაუმჯობესეთ ის საკითხები, რომელიც თავისუფლების ქარტიაში იყო და დარეგულირებული. Რაც შეეხება ბიზნესის თავისუფლებას, ბიზნესის თავისუფლების უზრუნველსაყოფად არის სწორედ მთელი ის რეალური, ყოველდღიური ცხოვრება და არა ფარატინა ქაღალდები. Ამიტომ მე არც ვერჩი Liberty Act-ს და არც მისი იმედი მაქვს, რომ ოქროს ჩარჩოში თუ ჩავსვავთ, ამით ინვესტორები მოვლენ საქართველოში. Მოგესალმებით, ლევან ფოჩხვა, ტელეიმედი. Ორი კითხვა მაქვს, ბანო დავით. Დღეს სანდრო გირგვიანის გარდაცვალებიდან 8 წელი გავიდა. Თავის დროზე ხელისუფლებამ განაცხადა, რომ ისინი მთავარ პრიორიტეტად აიყვანენ ამ საქმის გამოძიებას. Აი, დღევანდელი გადასახედიდან რო შეგვიფასოთ, რამდენად გაუმკლავდა ხელისუფლება ამ გამოწვევას და კიდევ ერთი კითხვა, საქართველოს ორგანულ კანონში, საქართველოს მოქალაქეობის შესახებ, მთავრობის კერძო იუსტიციის სამინისტროს ინიციატივით შესაძლოა გარკვეული ცვლილებები შევიდეს, რომელიც სუროგაციის გზით არასრულ წლებსაც შეეხება ეს კანონპროექტი, მთავრობამ უკვე მოიწონა, თუ აპირებს პარლამენტი დაუჭიროს მხარი ამ კანონპროექტს. Მადლობა. Მადლობთ. გირგვიანის მკვლელობის გამოძიების საკითხები ზოგადად გაჭიანურდა ამ ქვეყანაში და 8 წელი სახელმწიფო ვერ გაუმკლავდა ამ საქმეს. Am 8 წლიდან 7 წელი რატომ ვერ გაუმკლავდა, ეს კარგად არის ცნობილი საზოგადოებისთვის. 1 წელი ახალი ხელისუფლება ბოლომდე რატომ ვერ გაუმკლავდა, იმიტომ რომ ამ საქმეში ფიგურირებენ იმ ტიპის მოქალაქეები, რომელთა გარშემო პოლიტიკური აჟიოტაჟი, რა თქმა უნდა, გამოძიებას პროკურატურას, სასამართლო სისტემას დამატებითი სტანდარტების წინაშე აყენებს. Ძალიან ბევრი ეპიზოდი, ძალიან ბევრი საქმე, როგორც ჩემთვის ცნობილი არის გამოძიების პროცესში, ძალიან ბევრი არის სასამართლო განხილვის პროცესში. Მე ამაზე შორს ვერ წავალ ამ საქმეებიდან, ამ საქმეში და ზოგადადაც ვისურვებდი, რომ ხელისუფლების წარმომადგენლებმა, ვინც სულ ცოტახანია რაც ხელისუფლებაში ვართ, გავიაზროთ, რომ ვითარება შეცვლილია, თუნდაც 2 წლის წინანდელთან შედარებით. 2 წლის წინ მე პირადად ვიყავი ოპოზიციაში, პირები, რომლებიც ამ კონკრეტულ საქმეში არიან ეჭვმიტანილი თუ ბრალდებულნი საზოგადოების თუ პროკურორების მხრიდან, იყვნენ საჯარო თანამდებობის პირები და მე პრაქტიკულად შეუზღუდავად შემეძლო მესაუბრა მათ შესაძლო ბრალეულობაზე ამ თემაზე და ასე შემდეგ. Მოკლედ, მე ვიყავი ქუჩაში, ისინი იყვნენ მინისტრები და მაღალი თანამდებობის პირები.
დღეს ვითარება პრინციპულად და რადიკალურად შეცვლილია. Მე ვზივარ სახელმწიფო სავარძელში და ისინი შედან ზოგი მათგანი ყოველ შემთხვევაში საკნებში, საპატიმრო ადგილებში და მიმდინარეობს გამოძიება. Ასეთ შემთხვევაში ჩემი დამოკიდებულება, ჩემი შეხედულება, ჩემი რწმენა, ჩემი არ ვიცი ხედვა ამა თუ იმ თემაზე ვინმეს ბრალეულობის თაობაზე, უკვე არის უკიდურესად შეზღუდული და მე არ მაქვს უფლება ამაზე ვისაუბრო. Ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემაა, თუმცა ხა მეც მავიწყდება და ზოგჯერ სხვებსაც რომ გონია რომ ისე ისინი მინისტრები არიან და ჩვენ იმ ჩვენ საკნებში შევედვართ რუსთაველზე. Პირიქით არის ეს ამბავი. Ეხლა ჩვენ ვართ მინისტრები და პარლამენტის წევრები და ისინი შედან რეალურ საკნებში. Ამიტომ მე ვეღარ წავალ ამაზე შორს და ვერ გეტყვით ვიღაცა უფრო ადრე უნდა დასჭილიყო თუ რატო არა დასჭილი და რატო არა განაჩენი და საერთოდ ეს ყოველ ასე ორჯერ ორი ოთხია და რატო გძელდება ეს ამბავი. Სასამართლოს განსასჭელია ეხლა ეს ყველაფერი. Ამიტომ უფრო მეც და უფრო დეტალურად ვერ გეტყვით. მოქალაქეების შესახებ კანონს რაც შეეხება ამაზე უბრალოდ ვერაფერს ვერ გეტყვით, იმიტომ რომ კანონპროექტი პარლამენტში შემოვიდა გასულ კვირას და გასულ კვირას გადაეცა იგი კომიტეტებს განსახილველად. Მე შემიძლია გითხრათ, რომ თავად კანონპროექტს მე პირადად პარლამენტში შემოსვლამდე არ გავცნობი ვარ. Parlamentul și măsurile canon proiecte, imitul și modul, parlamentul și imitul a canhilului birou, cu ela s-a chitit, cu ela chitoaze, s-a comitat o măsmenă, biscan m-a luat bașta și am complenat o stomaze, i kneva pasuri ca cemuli, autorul biscuit danat, da, canhilului comitete biscuit danat. Paserom, metau și vika ebraime, concretul detalze sau briscan, vocala că obișnuie să hep canon tanda ca și repede. Მოგესალმებით, ქეთი ბოჭკოვა, საზოგადოებრივი მაუწყებელი. Მეც ორ კითხვას დავსვამ ბატონ დავით. Პირველი, ოსურმა საინფორმაციო სააგენტოებმა და შემდეგ რუსულებმაც გაავრცელეს ინფორმაცია, რომ ცხინვალსა და იტალიურ ქალაქ ლანუზეის შორის გაფორმდა კულტურული და ეკონომიკური თანამშრომლობის შესახებ გარკვეული შეთანხმება. Ანუ საუბარია, რომ ცხინვალიდან ჩასულებიც იყვნენ იტალიაში. Ამავე ნიუში საუბარია იმაზე, რომ ისინი შეხვდნენ იტალიის საკანონმდებლო ორგანოს წევრებს. Ჩვენ გვახსოვს გარკვეულწილად სოჭთან დაკავშირებული ამბები, იგივე მაკდონალდსთან დაკავშირებული სკანდალი. Ხომ არ არის ეს რაღაც გარკვეული ტენდენცია და როგორ უპასუხებს ამას საქართველოს ხელისუფლება? Და მეორე კითხვა, დედაქალაქის ბიუჯეტთან დაკავშირებით ისევ გრძელდება პოლიტიკური ვნებათაღელვა. ოპოზიციის რამდენიმე წარმომადგენელმა უკვე გამოთქვა მოსაზრება, რომ ეს არის სპეციალურად კეთდება იმისათვის, რომ მთავრობამ დაშალოს თვითმმართველობა და შემდეგ აიღოს კონტროლი დედაქალაქზე. Რას უპასუხებდით ამ მოსაზრებას და ზოგადად თქვენი პოლიტიკური შეფასება როგორი იქნება ამ პროცესების? Მადლობა. ის ვითარება, რაც შექმნილია აფხაზეთში და ყოფილი სამხრეთ ოსეთის ოლქის ტერიტორიაზე, ეს არის მუდმივი პრობლემა, რომელიც ყოველდღე ახალ-ახალ ძალიან კონკრეტულ საკითხებს აჩენს. Ამიტომ არის ეს დღევანდელი საქართველოს, დღევანდელი ჩვენი სახელმწიფოს პრობლემათა პრობლემა. Ეს არ არის ვითარება, რომ აი მოცემულობა ასე ოკუპანტმა დაიპყრო ქვეყნის ტერიტორიის ნაწილი და აი ახლა აქ ვართ, სადაც ვართ. Არა, ყოველ დღე საჭიროა მუშაობა იმისთვის, რომ ვითარება არ გაუარესდეს ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი ხალხისთვის, მათ შორის იქ ცხოვრები მოქალაქეებისთვის და პირიქით გაუმჯობესდეს. ამიტომ საოკუპაციო რეჟიმის საკითხები, ეს არის ძალიან ესეთი მნიშვნელოვანი საკითხები, რომლებიც ხელისუფლების მხრიდან მუდმივ ადეკვატურობას და მოქნილობას საჭიროებს. ჩვენ როდესაც საოკუპაციო რეჟიმის საკითხებზე პარლამენტში დისკუსია წამოვიწყეთ, ამას გახსოვთ, უდიდესი ვნებათაღელვა მოყვა, თითქმის იმაში დაგვდეს ბრალი, რომ დამოუკიდებლობის აღიარება უნდათო აფხაზეთის და სამხრეთ ოსეთის და ასე შემდეგ. ამასობაში ჩვენ უნდა ვიყოთ მზად მსგავსი გამოწვევებისთვის. არაღიარების პოლიტიკის მიმართულებით გვაქ მნიშვნელოვანი წარმატება და არ არის უკუსლო, არის წინსვლა. Მაგრამ ამასობაში საქართველოს ხელისუფლება არ არის იმის შემძლე, რომ გააკონტროლოს სოფლიოს ყველა ქვეყნის, ყველა ქალაქის მერი და ყველა ქალაქის საკრებულოს წარმომადგენელი, ან თუნდაც ყველა პარლამენტის წევრი. ეს არის შეუძლებელი. ამიტომ მე არ გამოვრიცხავ
iset pactebs, informațiebs, hoal gavigot, ro viratsam, romel tsar tazear ari, shesazba sada sakartveloan tskhinuali da ase shemdeg. Tuceb ragatsa vtkvat gamotkva suruili biznesis tsarmoebis amatu im regionshi. Chven da kondes reaktsiis adekvaturi mekhanizmebi. Anu, qovel aset paktze ragatsa usashvelo isterikis atekhva ar aris tsori. Ჩვენ გვაქვს მოქმედი კანონმდებლობა, ჩვენ გვაქვს მოქმედი სისტემა საერთაშორისო ურთიერთობების, საგარეო ურთიერთობების, არის საელჩო, არის ნოტა, არის ხელისუფლებასთან საკითხის დასმის პროცესი და ასე შემდეგ. Ანუ რაღაცა ძალიან ნერვულად და შოკის მომკვრელად არ უნდა განვიცადოთ ასეთი ამბები, ძალიან მშვიდად საჭიროა მათზე ადეკვატური რეაგირება და მითითება ძალიან კონკრეტულ ფაქტებზე, კონკრეტულ კანონებზე. Da, სახელმწიფოები, რომლებსაც აღიარებული აქვს საქართველოს ერთიანობა ტერიტორიული სუვერენიტეტი, ეს ნიშნავს იმას, რომ მათ აღიარებული აქვს საქართველოს კანონმდებლობაც. Ამიტომ მითითებით, განმარტებით ასეთ საკითხები უნდა დავარეგულიროთ და ამას ვაჟი მზად უნდა ვიყოთ, რომ ხვალ კიდე იქნება. Იმიტომ რომ ამის გამორიცხვა არის შეუძლებელი, მით უმეტეს რომ ვიცით მეორე მხრიდან მიზანმიმართული მცდელობები იქნება ასეთ საკითხებზე. Თავისთავად ბიზნესის განვითარება აფხაზეთის ტერიტორიაზე თუ აფხაზეთის აფხაზების მეტი კონტაქტი ევროკავშირთან თუ ევროკავშირის სივრცესთან ეს კარგია თუ ცუდია, ამაზე ცალკე უნდა ვიმსჯელოთ. Იმიტომ რომ თუ ჩვენი მხრიდან მათი სრული იზოლირება ნიშნავს რუსეთისთვის კარბლანშის მიცემას, რომ თქვენს გარდა ამ ტერიტორიაზე ვერავინ შევა და ვერავინ გამოვა და აგერ თქვენია და რაც გინდა ეს ქენით, მე არ ამგონია ეს იყოს ან აფხაზების ინტერესებში, ან ქართველების ინტერესებში. Dedakalaks biudžets rat sheekheba. Me momartes sakrebulos tsevrema ramodenime dghis tsin zalyan iseti konkretuli kitkhvebit, rom rasapirebt politikuri gadaqvetileba rogoria unda miivigot biudžet tu ar miivigot da rogoria kartulotsnebs gadaqvetileba da shemdeg. Me amsferoshi minda ro gasakutrebit momavali titvartvelobis reformis da archevnebis fonze zalyan kargat gaverkvet kompetentsiebshi da sakitkhebshi. Თვითმართველობა საკრებულო მისი ბიუჯეტი არსებობს იმიტომ რომ გადაწყვეტილები უნდა მიიღოს იმ ხალხმა ვისაც ამისი უფლებამოსილება გააჩნია და ბიუჯეტის ცალკეულ პუნქტებზე მე ეს მომწონს თუ არ მომწონს მეც და ჩემმა კოლეგებაც პარლამენტში კეთილი უნდა ვინებოთ და სახელმწიფო ბიუჯეტის თემატიკაზე ვისაუბროთ ადგილობრივი ბიუჯეტი არის ადგილობრივი განსახილველი ამიტომ მე დეტალებში ვერ ჩავალ ეს სწორად არ ამე დაგეგმილი თუ არასწორად რაც შეეხება პოლიტიკურ მხარეს ამ პროცესის მე არ ვიცი როგორ შეიძლება ქართულ ოცნებას, ანუ ხელისუფლებაში მყოფ პოლიტიკურ ძალას არჩევნებამდე 2-3 თვით ადრე პოლიტიკურად აწყობდეს რაღაცა ქვია მას სახელმწიფო მართველობის შემოღება და საკრებულოს დაშლა და მერიის დაშლა და ასეთი აურზაური დედაქალაქში რომელიც პოლიტიკური წონით კი ერთი ქალაქია, მაგრამ როგორი ქალაქია, ხო? ამიტომ ის სპეკულაციები, რომ ეს არის გეგმა ქართული ოცნების თუ ცენტრალური ხელისუფლების თუ არ ვიცი ქართული ოცნების პოლიტსაბჭოს თუ პოლიტიკური ლიდერების, ეს არის სრული აბსურდი. Იმიტომ როგორ შეიძლება ეს იყოს ჩვენს ინტერესებში? ამ ტიპის გადაწყვეტილება კიდევ მეორე არჩევნამდე 2-3 თვით ადრე. Смენია ის მოსაზრებაც, რომ ეს ოპოზიციის ან ნაციონალური მოძრაობის გეგმა და ინტერესია, რომ იქამდე მიიყვანოს საქმე, რომ თავი დაათხოვინონ ხელისუფლებას, რომ მერე აი იქით მერი სასამართლო გაათავისუფლა, საკრებულო მერია კიდე სხვამ დაითხოვა და ხედავთ რაში ყოფილა საქმე. Ახლა თუ ეს ასეა და თუ ოპოზიცია მიზანმიმართულად ცდილობს ამ ყველაფერს, მაშინ იმედი მაქვს, რომ საკრებულოში უმრავლესობა არ წარმოეგება ამ ანკესზე. Და თავადრო უმრავლესობა სურდეს ამის გაკეთება, აი მან ნამდვილად ჩემი წვდომა პოლიტიკური პროცესების თუ რაღაც არ ვიცი ანალიზის არ არის საკმარისი დავინახო რაიმე პოზიტიური მართველი ძალისთვის. შეიძლება ბატონ დავით იქზე მოვასწოთ სამს
Noi de comisiam, așa că concursul că am avut s-a depus, argidiniot, care este vertical, candidatura bine, am de neacest să trebuie, am izgan, chiar am azi ikne, brom, muklet, gui pasuhot, mă interesează, tu ești martul obisc, odexet, ce se vede, a zis, s-a dat o temă, o la zis, tih mauri, în gheata, ormuz da, ti procenti. Tu cum pira da dras picrop, tam azi, pira li mosmeni, tu ești martul obisc, odexet, ce se ormuz da, ti procenti, ce a debulia, da Ucraina, za izia rept, tu are critica, tu e neoponent, e bisrom, parlament mai în suprom, riam, hardac era, unde gamoi, ce a debina, da savluri integrații, mom chre Ucrainul e opoziție, stuiș da halchi stuiș bolodros gai cu aric lidere biciere halchi a câte pus oila pers, madlopt. Bolok îi trăi să îi parlament smeti unda îi trăi da ecnatuara Ucraina stând da caușire bici. Vince gaiet no parlamentis când schade bici am temaze decembrie și stai ianuarie. Aramgonia am kitui sapuzuli condes. Întoarce parlamentul poziția cu strulia drăului, strulia țalsaha, da adecvatori invitare băstan, da invitare băți cu oșeculii mezobel megobar cuvânaș. Iisrom, ce în mahele suplebam, ce în mahele suplebis când gan scovebit. Charterul reise vitarga agzau na Ucrainaș, sogeți trevandel parlamentul teoris metaurobit, tamxmare razmebi, amatu imxares dasat gomat. Mă gândesc că sunt ori găvăcete. Dar în ce găvăcete mașin? Ești găvăcete. Cartoful halchi s-a ținut unde gătăs, dar Ucrainul halchi s-a ținut unde gătăs. Da, parlamentul ăsta, președintele ăsta, taurul ăsta, zogadat, moet hoeba, meti da picreba, da meti sibzne, i se tvitare ăsta, romel cecnulia. Am să văd Europa și Europa și Iris Garșemo, cuveni asociere bisericului bisnațil și da, zalian beurspanațil și. Am întâmplat eu tulii rom parlamentii cu moțode bismagleze, că în sulial capiot dauci de tuhari, ucraineli halchis, europul arcevans, ori vegan schade bășii, că în sulial capiot dauci de tuhari, procesepsi, și dobia ni garantare bisa uțile blobas, dar politicul zalepsi, ori vegan hares, mi-u martet, tohunit, moțode bit, rom, cam e nahat resursi, politicul garați cu atile bismonahis, că în sulial capiot garnuat schade. Rumuntauresi pasuri zgebloba, scuerpulze, zaladobaze, echisreba, helisuplebas, te seria, da, ce el spune, orbe, ce m-o să zic, s-ar fi obnebit, te sutkuit srulia calsahat, te cuen srulia calsahat, tkuit cuen zganshadebaši, romiuhedovat, bravo, alim, stelobisa, ruseti, ver šedzleps, ver sakartvelos, da ver ucraine li halchis šečerebas, asociirebis, helšekulebaze, miertebis nazilši. Am zis că era un dagoet cu adar, romeli președinte, tu premieri, un dagoet cu adar, mi-ar uiți, când s-a șelis, cam zic dagoet, când nebina tu, ar uiți, chide, spasit, cu obit, mă gwe, se nebina, mi-ar uiți. Dar, dia cu adar sture, țina heli suplebis, când s-a scobit. Cuen zonder, brigade, bi, charterul, reise, bi, targa cu zonia Ucraina și. Tăs, orad, mă uiți. Ormuz dat procent, i-am barie sa ce e heba, zogadat barieri sa kit hebi, tăs arce unu sa kit hebi, Parlamentul este gata să plătească bit, gata să ne licna, uahluiesc periodistul, dar tu ești partea lui Codex, ești tarmohta, genci scra, sarcină Codex, ești tarmohta, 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 Odsta sami sva canoni, canon proiecti, sva aktepsi, culebi șetanis. Maciori se erti, i hos arce un codexi culebi șetana. Cuen parlamentul am rigareșe sesiaze, dan arce un odsta ortanam de proiect, cu care tkenci mi-au rămas menit, holo, sarce un codexi satan culebi, skenci arvu care, da gadau de ce am domi periodistis. Mă uitam la comisia de me beuri visa obrev și șobro met sveara pe stava mate, mi tu mi-ai spus că e am sa tam de conia. Da, ce e cealaltă comisia? Da, da, ce e momartua su ikne bi ima tu e gagdzelo, no. Mi e zalian tho, ela, svinci sam proces, când se cute chartuli, da, ara sam tor organizacije, sma ce tu experte. Ciao hedot, canon sta, canon ismi hedot, mi mok medot. Concursi das rulda. Concursi das rulda, nici nu sunt ahali concursi na gamotskaz. Mere i cuke, ela perigat erilia. Concursul გამოცხადებიდან ati, calendarul დღის vadași. Parlamentul stau și domare, valde buliat, arut ginos, comisie, șemat ginos, parlamentul da samt kiceblat.
ესე იგი უყურეთ, მინიმუმ ორი ეტაპია გასავლელი. Პარლამენტის თავმჯდომარემ უნდა დაწეროს 9 გვარი და სახელი, ერთი, მეორე წარუდგინოს პარლამენტს და პარლამენტმა მოიწონოს ორი. Ასე რომ ეს არ არის ჩვენი რაღაცა ისეთი კეთილი ნების თუ კეთილი ჟესტის საგანო, მოდი იგივე ხალხი დარჩეს. Მე წეღან უკვე განვაცხადე და კიდევ ერთხელ ვიმეორებ. Ეს 9 კომისიის წევრი მე სიზმარში არ მინახავს. Და მე ასე არ დამჯდარვარ და შემიქმნია ეს სია. Მე მქონდა ინტენსიური კონტაქტი და კონსულტაცია. Პირველი იმ ჟურნალისტთა ჯგუფთან და მედიის წარმომადგენლებთან, რომლებიც ამ კანონის თავის დროზე კანონპროექტის შექმნაში მონაწილეობდნენ და აქტიურობდნენ ამ სფეროში. Მეორე, სახალხო დამცველთან, რომელსაც აქვს კანდიდატის შერჩევის, ორი კანდიდატის შერჩევის უფლება. Მესამე, აჭარის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარესთან, რომელიც ასევე ჩართულია შერჩევის პროცესში. Მეოთხე, უმცირესობასთან და მეხუთე, უმრავლესობას შემავალ ფრაქციებთან. Და ამ ყველასთან კონსულტაციების შემდეგ და დაახლოებით 32-33 გვარი და სახელის განხილვის შემდეგ მათთან ერთად დიახ, ბოლოს მე შევკარი ეს 9 კაცი.